როგორ ფიქრობთ, რა პრობლემის მოგვარებას უნდა მოხმარდეს მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი? გზები გაგვიკეთო, შულო. პენსია მოგვიმატო. სხვა არაფერი არ მიდამია ქვეყანაზე. პირველ რიგში ჩვენ გინდათ გაზი. იმიტომ სოფელში გაზი ჭირდება, შიშა არ აქვს და ცივა ყველაფერი ჭირდება გაზი პირველ რიგში. არის, არაფერი кайა, ყველაფერი, ყველაფერი кайა. სოფელს უჭირს წყალი. მოსარწყავი წყალი. ფარეხაში წყალი არ ეღვა. მერე სულ ძვირია შვილი. დაგერის დაგვირიგდა მოხნის ისინი, ვითომ და ტრაქტორებს თხოვთ არ მოდიან რომ მოხნან. ისევ ჩვენი თანხები, თანხა არა მაქვს, მოსახნავი მიყრია მიწები რო ქრავი რო ქნა. ძალიან დიდი პრობლემაა, რადგან არ აგვაქვს კულტურის სახლი, არ არის გასართობი ადგილები ახალგაზრდებსაც შეეხება. სტადიონი გვაქვს, რომელიც არ არის გამოსაყენებელი თუნდაც. არც მოგინდება შესვლა. ვივალიშვილი გავუშვით პიდაპირა სადაც იცი? ზღვის პირში გავიდეს და გათურდეს და წავიდეს რა, შეიძლება დამთავრდე ეგარი. გზა გვაქვს გაფუჭებული, არავინ პატრონი არაა. ბევრი პრობლემები გვაქვს, მაგრამ ყურადღებას არავინ არ აქცევს.